საჭადრაკო ოლიმპიადისთვის ემზადება. ის ჩვენს ქალაქში 23 სექტემბრიდან 6 ოქტომბრამდე გაიმართება. ბათუმმა ოლიმპიადის მასპინძლობის უფლება 2014 წელს ნორვეგიის ქალაქ ტრომსოში გამართულ ფიდეს გენერალურ ასამბლეაზე მოიპოვა, სადაც 93 ხმა მიიღო. თავად ფაქტი, რა თქმა უნდა, ამაღელვებელია საამაყოც, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ის დასრულების შემდეგაც გვეამაყებოდეს, ანუ ეს ფაქტი, ანუ კარგად იყოს ორგანიზებული ყველაფერი. ამაში ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული და მათ შორის მოხალისეებიც, რომელთაგან ერთი ჩვენი სტუმარია მარიამ ქორიძე და მასთან ერთად იმყოფებიან ეკატერინე ცვარიანი, მოხალისეთა დეპარტამენტის უფროსი და მისი მოადგილე, ასევე ეკატერინე, თუმცა თავხელიძე. დილა, მშვიდობისა, მადლობა რომ მოგყვეთით ჩვენთან. როგორც თქვით, ხართ ჩართული უდიდეს ღონისძიებაში და გვითხარით, რამდენად მაღალია თქვენი პასუხისმგებლობა და რა მოვალეობები გაკისრიათ? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის. მართლაც უმნიშვნელოვანეს ღონისძიებას მასპინძლობს ქალაქი ბათუმი და ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ მონაწილეობას მიიღებს 199 ქვეყანა და ჩვენ ველოდებით 4000-მდე სტუმარს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მსგავსი ტიპის ღონისძიება ფაქტურად ძალიან ბევრი თითქმის არასდროს არ ჩატარებულა ბათუმში. შესაბამისად, ჩვენ საორგანიზაციო კომიტეტი აქტიურად ვემზადებით ამ ოლიმპიადის ორგანიზებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია გაუსვათ ხაზი იმას, რომ რეალურად მოხალისეები, რომლებიც იქნებიან ჩართულები ჩვენთან ერთად, საორგანიზაციო კომიტეტთან ერთად, შეასრულებენ ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, საქმეს. იმიტომ რომ დაახლოებით 300-მდე მოხალისე გვეყოლება ოლიმპიადის პერიოდში და წარმოუდგენელია, ვთქვათ, ნებისმიერ საორგანიზაციო კომიტეტმა გაწიოს ამხელა რესურსი მოხალისეების გარეშე. თან გამოცდილება გაქვთ 2015 წლის ოლიმპიადიდან, რომელიც თბილისში ტარდებოდა. დიახ, ჩვენ თბილისის 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტში ვმუშაობ დით მოხალისეთა დეპარტამენტში, ასევე იყო საბავშვო ევროვიზია, იყო ძალიან ბევრი სპორტული თუ არასპორტული ღონისძიება, სადაც ვიყავით აქტიურად ჩართულები. გვაქვს უდიდესი გამოცდილება ამ მიმართულებით და წელს არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ აჭარის რეგიონიდან ველით ჩვენ ახალგაზრდებს, რადგან ჩვენ პრიორიტეტს ვანიჭებთ აჭარაში მცხოვრებ ახალგაზრდებს და გვინდა, რომ მათ მივცეთ ძირითადი, ასე ვთქვათ, უპირატესობა, რომ ჩაერთონ და გახდნენ მოხალისეები. ნაწილი მოხალისეებისა იქნებიან გამოცდილი მოხალისეები ქალაქ თბილისიდან, მაგრამ 15 ამდე ველით ყველა აჭარელ ახალგაზრდას რომ დარეგისტრირდეს და მიიღოს მონაწილეობა. მარიამ ყავს მოხალისე. მარიამ, როგორ გახდი მოხალისე? როგორ მოხდა შერჩევა? რა კრიტერიუმები უნდა, რა კრიტერიუმები დააკმაყოფილე და ფედერაციისგან რა მოთხოვნები იყო? პირველ რიგში მოგესალმებით. მოხალისეობა, როგორც ეს ერთი რამდენიმე წლის წინ დავიწყე. 2015-ში ვიყავი, მუშაობდი და რეგისტრირდი და შესაბამისად 2014-ში მოხვდი. როგორც ესეთი ჭადრაკის ფედერაცია, საკმაოდ მაღალი სტანდარტები და მოთხოვნები აქვს თბილისის მოხალისეებისთვის, გამოცდილი ნაკადისთვის. როგორც არის, ანუ ენების ცოდნა, გამოცდილება, აქტიურობა, მოტივირებულობა და ორგანიზებულობა. რაც შეეხება ბათუმს, ასაკი შეზღუდვა ჰქონდა შევ თბილისში. ბათუმს რაც შეეხება, ველით ყველას. გათვალისწინებთ იმას, რომ მე სტუდენტი ვარ, მაღალი მოსწრებაც მაქვს რაღაც ესეთი, მაგრამ ცდილობ რომ მაქსიმალურად ვიყო ჩართული და ჩვენი თბილისელი ნაკადიც ძირითადად სტუდენტების განშედგება, რომლებიც ანუ სულ პოულობენ ესე დროს იმისთვის, რომ იყვნენ მსგავს აქტივობებში და მოხალისეობრივ აქტივობებში. რა გაძლევს თქვენ მოტივაციას? მოტივაციას რა გაძლევს, ახლა ვაკეთებ. ეს არის ყველაზე მაგარი რაღაცა, რაც გაგრძნობინებს, რომ იყო ადამიანი, ეხმარებოდა სხვებს და მათგან იღებდა შენი გაწეული სამსახურისთვის მადლობას. გარდა ამისა, როგორც ესეთი ქართველებს ნაკლებად გვაქვს შესაძლებლობა იმისა, რომ ენის პრაქტიკა გვქონდეს ან რაღაცა მსგავსი. ღმე მაგალითად მიმუშავია ატაშედ გუნდის ლიდერად ძირითადად და ანუ ვარ ხოლმე თარჯიმანიც, რაღაც გიდიც, მენეჯერიც, ყველაფერი ერთდროულად და დიახ და ანუ იმდენად დიდი პრაქტიკა ამ რამდენიმე დღეში იღებ ისეთ გამოცდილებას, რომელსაც აი ესე უბრალოდ აკადემიური განათლებით ვერ მიიღებ და დღემდე ვიყენებ ამ ყველაფერს და იმდენად, არ ვიცი, რამდენად როგორ შეიძლება მადლობა და ესეთი გამოხატო ჩემი საორგანიზაციო. მარიამ, ასაკი ახსენე, შეზღუდულიაო და ასაკთან მიმართებაში რა ასაკიდან რა ასაკამდე არის შესაძლებელი? ბათუმელებისთვის გვაქვს გამონაკლისი და უკვე 16 წლიდან ზევით ნებისმიერ მოხალისეს შეუძლია დარეგისტრირდეს, ვისაც უნდა დიდი გამოცდილება მიიღოს ამ კუთხის საკმაოდ, არ ვიცი,
ძალიან ბევრ უცხოთან ექნება შეხება, ძალიან ბევრ ხალხს გაიცნობს, რომელიც აი მუდამ არის მე უკვე ის სტიმული, რომ ყოველთვის უნდა მოხალისეობა და ეკატერინე, ვისაც უნდა უკვე მოუნდა აი ჩვენი გადაცემის ყურების დროს რო გახდეს მოხალისე, რა უნდა გააკეთოს ამისთვის? ექნება გასაუბრება, ონლაინ რეგისტრაცია თუ როგორ ხდება? პირველ რიგში უნდა გაიაროს ონლაინ რეგისტრაცია ჩვენ საიტზე, შემდეგ უკვე რეგისტრაციის შემდეგ ჩვენ დაუკავშირდებით, გასაუბრება იქნება, რადგან უკვე გავიგოთ რა მიმართულებით უნდა თვითონ მუშაობა. ჩვენ სხვადასხვა მიმართულებები გვაქვს და ამ მიმართულებების შემდეგ უკვე ტრენინგებს და გადამზადებებს გაივლის, რომ ზუსტად ითოს რა გააკეთოს და როგორ გააკეთოს. მაშინ მოდით მიმართულებებიც გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, რა გაქვთ. დიახ, მიმართულებებს რაც შეეხება, გვაქვს საკმაოდ ფართო მიმართულებები. როგორც გახსნა და ხურვის ცერემონიაში იქნებიან ჩვენი მოხალისეები ჩართულები, ასევე ეს იქნება ტრანსპორტი, ლოჯისტიკა, დახვედრა, გაცილება, ეს იქნება განთავსების კუთხით სასტუმროში. აი ვინც მაგალითად ტურიზმზე სწავლობს, ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკა იქნება მისთვისაც, იმიტომ რომ მოუწევს როგორც სასტუმროს, ესე ვთქვათ, მენეჯმენტის კუთხით გაეცნოს ამ ყველაფერს, შემდეგ უკვე გამოიყენოს პრაქტიკაში სტუმრებთან კომუნიკაციის დროს. ასევე იქნება ივენთები, ღონისძიებები, პიარი, მარკეტინგი, როგორც იცით, საკმაოდ ფართო გაშუქება იქნება ამ ყველაფერს საერთაშორისო პრესისგან, ვისაც ვინც ჟურნალისტიკურზე სწავლობს და აინტერესებს, აუცილებლად მათაც მიეცემათ შესაძლებლობა, რომ მიიღონ ეს პრაქტიკა. გვექნება ასევე საერთაშორისო ურთიერთობები, ვინც უცხო ენაზე სწავლობს, ამ მიმართულებებითაც დელეგაციებთან კომუნიკაცია, დახვედრა და ასე შემდეგ. ანუ არა მხოლოდ საორგანიზაციო საქმეში იქნებიან ჩართული, არამედ სხვადასხვა აქტივობებში მიიღებენ მონაწილეობას, რაც იქნება დაგეგმილი. ჩვენები და ამფიდეს არჩევნებშიც აქტიურად იქნებიან მოხალისეები ჩართული. ვისაც უნდა თქვათ ეს მოხალისეობა, როგორ უნდა დარეგისტრირდნენ და სად, როგორ უნდა მოხდეს? სათუმით ჩესკომ უნდა შევიდნენ და იქ არის მოხალისეთა რეგისტრაცია ცალკე მოლათ არის და პედაპი. თქვენ რამდენი მოხალისე გჭირდებათ ამ ეტაპზე ბათუმიდან? ამ ეტაპზე გჭირდება სადღაც, ანუ ძირითად ესე ვთქვათ, აქცენტს ვაკეთებთ ბათუმელებზე და ვცდილობთ შევზღუდოთ მაქსიმალურად თბილისიდან წამოსული მოხალისეები. რამდენიც თქვათ ნახავთ, რომ ბათუმელი დარეგისტრირდება, ძირითადად შევწყოთ ბათუმელებს ხელს. გახლავთ 150. გასაგებია, მარიამმა აღნიშნა, რომ ის გამოცდილი მოხალისეა და უფრო ანუ მკაცრად მოეთხოვება, იცოდეს ყველაფერი. აი ვინც არაფერში არ არის გარკვეული, მათ როგორ შეარჩევთ? ანუ რის მიხედვით არჩევთ? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია мотиваცია, ანუ რამდენად мотиვირებული ახალგაზრდა ადამიანი, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, თუ ადამიანს აქვს мотиваცია და სურვილი რომ ყველაფერში იყოს ჩართული, ყოველას მოუწოდოთ რომ არ შეშინდეთ, დარეგისტრირდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გადაგამზადებთ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ანუ ჩვენ გვექნება რამდენიმე ტიპის ტრეინინგი, როგორც ფუნქციური მიმართულებით რა უნდა გააკეთოს მოხალისემ, ასევე ვინც არასდროს ყოფილა მოხალისე, რა არის მოხალისობა, რა არის მოხალისების ზოგადი მენეჯმენტი და გვინდა რომ ჩვენ ეს კულტურა, ესე ვთქვათ, საქართველოში გვაქვს, საქართველოში ძალიან ესე ვთქვათ, ყველა იმის იზახდა რომ თბილისში 2015-ის დროს ჩვენ ვერ შევძლებდით რომ 1920 მოხალისე ყოლოდა, მაგრამ ჩვენ ყავდა 1920 მოხალისე და მე მჯერა რომ ჩვენ აჭარის რეგიონში დავამსხროთ იმ სტერეოტიპს, რომ ჩვენთან აჭარის რეგიონში არ არის განვითარებული მოხალისეობრივი კულტურა და ჩვენ ძალიან მაღალ დონეზე ჩავატარებთ მოხალისეებთან ერთად ამ უმნიშვნელოვან ღონისძიებას. თქვენი აზრით როგორი იქნება 53-ე საჭადრაკო ოლიმპიადა? საინტერესოა თქვენი შეფასება და როგორ ესე ვთქვათ, თქვენ რას გპირდებით? ან ჩვენ მაქსიმალურად გვპირდებით, რომ ეს ყველაფერი ჩავის უმაღლეს დონეზე და რა თქმა უნდა, ანუ რასაც ხედავ, ძალიან დიდი მზაობაა ბათუმის მხრიდან, რომ ძალიან მონდომებულები არიან, ყველაფერს ღონისძიებები იმართება უმაღლეს დონეზე და ჩვენც ასევე დაგეხმარებით ყველაფერში, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიაროს. მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან ნათელი, ძალიან მხიარული და მოხალისეებთან ერთად ძალიან ძალიან კაშკაშა. იმიტომ რომ მოხალისეები არიან ზოგადად მსგავსი ტიპის საერთაშორისო ღონისძიებების სახე და ახალგაზრდები ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი ჩართულობა და მე ვფიქრობ, რომ ბათუმისთვის იქნება განსაკუთრებულად განსხვავებული და ძალიან ნათელი ღონისძიება. თქვენ ისეთი სინათლე შემოიტანეთ აქ და ისეთ სიმციმეებს, რომ ამაში დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენთან ერთად და დაგვიწყეთ მათ დრო და ჩვენ სალომე სურმანიძეს უნდა შევეხმაროთ, მაყურებელს უკვე ვუთხარით, რომ დღეს ქობულეთობა იმართება, სადაც სალომე იქნება მთელი დილის განმავლობაში და გაგვასნობს იქაურ ამბებს. თუ რა ხდება იქ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით.